მისი მაყურებელი არ არის აი ესეთი გონება გაფანტული მასობრივი მაყურებელი. მის ფილმებს ჭირდება მე ვიტყოდი ესეთი მზერის აი თანდათანობითი დაძაბვა, გარკვეული თანამშრომლობა იმისათვის, რომ გაიგო ის რისი მოტანა უნდა მას მაყურებლამდე. Ахе. Посмотри. Сравнись. Кошка. Которая там его? Зачем ты её принёс? Тагуби румаргачный. Чтобы мыши не завелись. Рогормиди шენი საქმეები. Как идут твои дела? Ботаникур сфероში. В сфере ботаники. Игави гуши. Был вчера. Ой, Рави. Да, был. Опять все те же разговоры. Конкурсы, анкеты, подписи, приказы. А мы сдаем это? Добавь еще. Кандидаты. Директоры. Директора. Запах нафталина. Да, зачем ты? ძალიან თავდაბალია და ამ ფილმ ამ ნამუშევრებს არასდროს არ გამოუფენია, პირველად არის გამოფენილი და არის ესკიზები 60-იან 70-იან წლებში გაკეთებული თავის ფილმებისთვის. ანუ თვითონ არც აღიქო სერიოზულად, მაგრამ აი მაგალითად აი ეს ნამუშევარი ხა ჩემთვის ხო? ნებისმიერ თანამედროვე ხელოვნების, თანამედროვე ფერწერის კონტექსტში ჩაждდებოდა როგორც აბსოლუტურად უნიკალური ცალკემდგომი რაღაცა. Ступень. Дальше, Григор Арсеньсак. Как ты живешь? Как твои дела? Арвиц. Не знаю. Райго, хумара перемогта. Что-нибудь случилось? Расхдеба чемси. Что-то происходит со мной. Арвиц и Рарис, да, я не знаю, что это и куда это ведет меня.